Salutări, ჩვენ პირველ სტუმარს, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე, გიორგი კახიანი შემოგვიერთება ხა პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ხვალ ქართულ ოცნებას აქვს დაგეგმილი? მიესალმები მაყურებელს. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ხვალ ქართულ ოცნებას აქვს დაგეგმილი ყრილობა, ემზადებით ყრილობისთვის, სადაც ოფიციალურად უკვე წარადგენენ ახალ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ირაკლი კობახეძეს. Ხვალ მოხდება ეს ღონისძიება, მანამდე კი მოდით თქვენ რომ გვითხრათ, აი როგორ წარმოგიდგენიათ ახალი პრემიერისთვის და მისი მინისტრთა კაბინეტისთვის რა იქნება 2024 წელს მთავარი გამოწვევა, როგორ ფიქრობთ? Ესე იგი, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან საინტერესო პროცესი გველის წინ და მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები თითქოს ახლოს არის, ახლოს არის და ნუ ესე თქვა, აი ვატყობთ, რომ უკვე პოლიტიკური ჯგუფები ფაქტიურად ამ საარჩევნო პროცესში არიან გადასული. Რა თქმა უნდა, ხელისუფლებისთვის არჩევნები მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ სხვა ასე ვთქვათ, არანაკლებ მნიშვნელოვანი გამოწვევებიც გვაქვს, რასაც რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად გავაგრძელებთ საქმიანობას, ისე როგორც ამას ჩვენი ქვეყნის ინტერესი მოითხოვს. Ეხლა პირველ რიგში რა უნდა ვთქვა? Პირველ რიგში რა არის დღის ეს რიგში? Დღის ეს რიგში არის 9 პუნქტის განხორციელება. Ეს როგორც პარლამენტისთვის, ხათაშორის და ასევე მთავრობისთვისაც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ეს ახალი ესე ვთქვათ 9 რეკომენდაცია, რომელიც ჩვენ უნდა განხორციელოთ და რომელიცთან გამომდინარეც უკვე დეკემბერში ჩვენ ველოდებით, რომ უკვე ახალ ეტაპზე გადავალთ ევროკავშირთან ინტეგრაციის თვალსაზრისით, ეს არის როგორც პარლამენტის, ასევე მთავრობის მხრიდან განსახორციელებელი საქმიანობა. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას გავაგრძელებთ, ჩვენ ამ მიმართულებით ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს რეკომენდაციები მაქსიმალურად იყოს შესრულებული და სხვათაშორის, ვინაიდან ამაზე, ესე ვთქვათ, ამ თემამ მოიტანა, ხო, თქვენ კითხვაში ამ თემაზე მომიწია საუბარი, მე იმასაც ვიტყვი, რომ აი უკვე ნაბიჯები გადადგმულიც არის, სულ ცოტა ხნის წინ ამ დღეებში ჩატარდა ოპოზიციურ ჯგუფებთან ერთად იყო შეხვედრა, ამ 9 პუნქტთან დაკავშირებით იყო განხილვები, სხვათაშორის საკმაოდ მე ვიწყოდი კონსტრუქციულ ვითარებაში, მათ შორის ოპოზიციის მხრიდანაც და ნუ ესე ვთქვათ, ამ პირველი შეხვედრის შედეგად მათი მხრიდან ესე ვთქვათ, რაღაც აქტიურობის რაღაც მოლოდინი გაჩნდა განსხვავებით აი 12 პუნქტის შესრულების ნაწილში, როდესაც ნუ ფაქტურად იქ ოპოზიცია ჩართული არ იყო. ასე რომ საინტერესო პროცესები გველის ხელისუფლებას. ამის გარდა რა თქმა უნდა არის ყოველდღიური გამოწვევები, ეს იქნება ეკონომიკა, სოციალური ვითარება თუ ასე შემდგომ. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს არის წინ და ნუ თავისთავად საარჩევნო პროცესი, რომელიც აი რაც უფრო ახლოვდება არჩევნები, ცხადია არჩევნს ამეთ ეს კიდევ უფრო ესე ვთქვა თვალსაჩინო გახდება ყველაფერი ეს. კი ბატონო, ნუ არჩევნები ცხადია, რომ ერთ-ერთი ტოპ მთავარი გამოწვევა იქნება ხელისუფლებისთვის, სახელისუფლებო გუნდისთვის, არა მარტო თქვენთვის, ზოგადად პოლიტიკური სპექტრისთვის, იმიტომ რომ 2024 წელს საპარლამენტო არჩევნებია. ახლა ყოფილმა პრემიერმა და მომავალმა პარტიის თავმჯდომარემ ირაკლი ღარიბაშვილმა ესეთი რამე განაცხადა, რომ ერთ-ერთი მთავარი ამოცანა მართველი გუნდისთვის არის, რომ 2024 წელს დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვოს, ხო, არჩევნებში. ზოგადად ყველა სოციოლოგიური კვლევის მიხედვით ქართულ ოცნებას გამარჯვების პრობლემა არ აქვს. მეტიც, შეიძლება ითქვას, ზოგიერთი კვლევის მიხედვით საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების პერსპექტივაც აქვს, რაც საკმაოდ რეალურია და თქვენი თანაგუნდელები ხშირად აკეთებენ ამაზე განცხადებებს. აი რა გვიხსნათ, რას ნიშნავს დამაჯერებელი გამარჯვება თქვენთვის? ანუ ამ მოცემულობის გამყარებას გულისხმობთ თუ რაიმე სხვა იგულისხმება დამაჯერებელ გამარჯვებაში? დამაჯერებელი გამარჯვება არის, რა თქმა უნდა, ნუ ჩვენთვის ეს თქვა სამიზნე ამ თვალსაზრისით არის, რა თქმა უნდა, კონსტიტუციური უმრავლესობა, ხო, იმიტომ რომ ნუ ერთი ეს არჩევნები რითი განსხვავდება ყველა წინა არჩევნებისგან, რომ ეს არჩევნები იქნება სრულიად პროპორციული სისტემით ჩატარებული არჩევნები, ხო, და რა თქმა უნდა, ასეთ პროპორციული სისტემის პირობებში კიდევ უფრო მეტი ძალისხმევა არის იმისათვის, რომ კონსტიტუციური უმრავლესობა მიიღო პოლიტიკურმა გუნდმა. მაგრამ დღეს
Dresatski, ai tundat să-i sulebe, bisanam ga horcil de voda, ho, Dresatski, manam decki, imdena treset, ca zliori poziție, bikonda, ci n-ai politicul arena, zida imdena, tidim harda ce era, ho, sa zuga doi bishuri, ho, camarđuba, isedat strat na unda, amas, verapelici nu erdau odge voda, magram, ai mitumedes, ai am sulebe, bit, es șida, subta șida partiului procesi, ho, șida partiului democratului procesi, romelic, am tvalsa zis, ideu pro, etus, domarebași, ce are nevoie. Gunsta, atunci când s-a apelat la și escoiec nu știu cine va munge bine, nimic toro. Camarjul va da arceu nevoie. Este că damajul rebeli camarjul, dar așa că n-am văzut. Sora tine știu ce nu deba. Ro galvag zelut. Insula, coiec nu s-a câtil drăgut. Este arici. Cine i-a mutat nata? Tu nu arceu nevoie. Camarjul va chiar arici. Mizan eu vreau. Am arceu nevoie. Dar camom dinare. Am este că am săcni anob zgâr zeleba. Da coiec nu s insula. Este că progres de orientare. Da așa și endro. Cela pe care este gătma unda aris realuri, me amas acțiune, suam ravi socialuri coleva, amaze mala pară că tundat is vitareva, rasa scheda, domari, opoziția și imitor rostruliat, cauturi, da, ai să-ți da sustebul opoziția, albat, ai să-ți politicul si uce și alții, arts maxen deva, și am drumul reuba și cehla arian, am itom, atma unda, ce în unda ui picrot, cu ehnis insulaze, cu ehnis gamitare baze, da, cartul i-o ține, bisca i-o spune, bisca i-o spune, și atma unda e scola pe ea, usi eu la cartul. Ai, rașet, sulis am damajorabil, gamajorabil, și a este rotația romelită, sotahnist în Mohtan, Golescmob, Irakli Copahidis, Ahmasurabel, Heli Suplemașcada, Natsuleba, de Irakli Garibașul, este partea este amș domare, este armotgena. Am aflat o să am chitoasim Tomrom, țin sa parlamentul arceune, biede sa parlamentul arceune, tanda ca ușire, bizogata sa parlamentul scaure, tanda ca ușire, RTT, Didi, Gamut, Stileba, tu in mesaj, Saris, Irakli Copahidis, Akitangamam dinare, Erogor Picrop, Simzimis, Centri, Sadik, Nebam, Șeptcoveștera, Vedeți, ona șezeze este rotația marceului, tot cuentuis. Este da, mi-e uaxen, mi-e da, partea ului democratului procesi. Da, mi-e uhedau atimisarom, istituirom, zalen cargi vitareba, eu am tot asta zis, ho, gunci, ho, partea este rating, evident, gamo dinare, mă sahlovi, sudam, harda, ceri, dan gamo dinare, ho, cartul i-o ține bismimat. Magram, o, tu se ai seti, rotație, ukete s-o biscan gadat mulina bigiari, s-a tcmon, da, sabolo, jam și ce scola pe ideu, pro, ukete s-ședex, guanaheb, tito n-am ușor, tajam, țuile, Sărat ce e, heba, Irakli Garibashvili ma tsisaobra imaze, ho, tu man aseve khazi gausva im garemoebasats, ro igi mas am tvalsazrisit, mogesnemat igi partiis tavsdomare ikneba da kide upro meti dro da meti shesazdeloba ikneba, ro tunda saarchevno processhi iqos chartuli da ratkma unda Irakli Garibashvili aks udidesi resursi da zalyan didi khardachera sazogadoebis tsqridan, ratkma unda es am resursi igi ausevlad gamoiqinebs, tunda am biznebistvis, ho, magram garda amisa Irakli Qobakhidzis gadasva uke aghmasrulebel khelisuflebashi, esets garkoutselat siakhlia kartuli saparlamento realobistvis, imito ro mogexsenebat rom eset chemtkhova ar qopila, ho, ai saparlamento tsiaqidan, anu politikosi romelsats partiis lideri, romelsats esoden magali didi gamostileba aks saparlamento tskhorebis da saparlamento sakmianobis shemdgom, zogot aghmasrulebel khelisuflebashi premier-ministri Sahid. Nu ara persoană vop, este că din acasă udidez gamostile baze, da, mis academiu resulta ce s-a zăbăt baze, da, Irakli Qobakhidze saus. Anu, trianu bași, atâna unde, es politicura cuen gult, zalian adzlierebs, da, miuhe da, vati, misaro, ideea vertă gamme urde bine. Manam de s-a cunut că zlieri poziție bine, da, antoa s-a zis, atâna unde, es ari uke teso biscuin gada dumului nabici. Da, uke teso ba, s-a bolojam și maschi argulis, că și de parte iulie, a fost ucate sub baze, i-o sau bari. E ucate sub barat, ca unde s-a bolojam și ai saheba, coehnis din baze, coehnis ganuitare baze, oda tu asa zrisit, e sikneba, sagareo politicul în mimartul eba, e sikneba, coehnis tașina, sakamebi, social rim domariu, economica tu asa și întru. Asa ro, s-a bolojam și ratma unde e saris, coehnis ketil trebuie obisnuit, coehnis tași ketul de gadat muli, e sulile bebi, romeli se hlădrește în politicul și cu șurțe. Ai
ახალი პრემიერის წარდგენასთან ერთად ცხადია ბუნებრივია ველით ახალ მინისტრთა კაბინეტსაც. Ნუ არაერთი ვერსია და ინფორმაცია ვრცელდება მედიაში, ვინ სად მოიაზრება, ვინ შეიძლება დატოვოს მინისტრთა კაბინეტი, ვინ არა. Ნუ დადასტურებული ინფორმაცია ჯერჯერობით ამ საკითხზე არ არსებობს, მაგრამ აი თქვენი მოლოდინი როგორია, რამდენად სახეცვლილ მინისტრთა კაბინეტს შეიძლება ველოდოთ, თუ არ იქნება ეს ესე? Რა თქმა უნდა, ხა გავკეული ინფორმაციები ამაზე გვაქვს, მაგრამ ეს არის პრეროგატივა მომავალი პრემიერ-მინისტრის. Აი ხვალ ის მას შემდეგ, რაც აი ეს რაღაც პარტიული ნაწილი, ესე ვთქვა, დასრულდება, ხო? Ან მთლიანად ხა ზოგადად რო შეხედოთ, ახალი მთავრობის ფორმირების პროცესი მიდიოდის, მიმდინარეობს, ხო? ერთია ეს პარტიული ნაწილი, რომელიც ჩვენი წესდებით არის გათვალისწინებული და მოგეხსენებათ, რომ მოხდება ახალი პარლამენტი, ახალი პარტიის თავმჯდომარე არის არჩევა, შემდგომ ყრილობაზე იქნება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის დასახელება. Ამის შემდგომ უკვე ირაკლი კობახიძე თავად დაასახელებს მთავრობის ახალ შემადგენლობას. ეხლა რა ცვლილებები განხორციელდება, იქნება თუ არა ცვლილებები და ასე შემდგომ, ეხლა მე ამაზე არ ვისაუბრებ. Ამას თავას მომავალი პრემიერ-მინისტრი მოახსენებს საზოგადოებას და შემდგომ უკვე ეს პროცესი გადმოინაცვლებს უკვე ისე, როგორც ეს კანონმდებლობით არის გაწერილი და დარეგულირებული. ეს პროცესი გადმოინაცვლებს უკვე საქართველოს პარლამენტში და ჩვენ მომავალ კვირიდან უკვე შეუდგებით ახალი მთავრობისთვის დობის გამოცხადების პროცესს. Მე შემიძლია გითხრათ, საკმაოდ საინტერესო პროცესი იქნება, საკმაოდ საინტერესო პროცედურა იქნება და ნუ ამ განხილვებიდანაც საზოგადოება ბევრ ახალ ძალიან საინტერესო ინფორმაციას შეიტყობს. კარგი, ხელისუფლებაზე და ხელისმართველი გუნდის შანსებზე ჩვენ ვისაუბრეთ, ხა მოდით თქვენი გადასახედიდან ოპოზიციის მდგომარეობაზე ვისაუბროთ. Თქვენ თქვით, რომ ასე სავალალო მდგომარეობაში ოპოზიცია არ გახსოვთ, მაგრამ აი გარკვეული ძვრები და ცვლილებები, გადაადგილებები მიმდინარეობს ოპოზიციურ ფლანგზე. აი ჩვენ ვიგებთ, რომ შეიძლება ახალი პოლიტიკური ძალა ვიხილოთ ნიკა გვარამიას ირგვლივ ფორმული, ესე ვთქვათ, თავმოყრილი, ნუ კონკრეტული სახელები და გვარებიც გაჟღერდა, მაგრამ რამდენად ესე ვთქვათ რეალიზდება ეს ყველაფერი დროში უნდა ვნახოთ. მაგრამ აი მე მინდა ასე დაგისვათ კითხვა, თქვენ თქვით, რომ ოპოზიციას ახლა ძალიან უჭერს, მაგრამ აი ეს ცვლილებები ახლა მე რაც მოყვევი, თქვენი აზრით იქნება თუ არა ახალი იმპულსი ოპოზიციისთვის, თუ ეს თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობი სახეებია, კარგად ნაცნობი პოლიტიკური დღესდასრულებით? იცით, საკმაოდ გამოსტილი საზოგადოება ყავს და საზოგადოებას ეს იოლად შეცდომაში ვერ შეიყვან. აი ეს პროცესები, აი პოლიტიკური სპექტაკლი, მოდით ესე ვთქვათ, რაც ახლა მიმდინარეობს ოპოზიციაში, ეს ხო ადრეც ნანახი გვაქვს და თითქოს ახალი აქ არაფერი არ არის, ხო? აი დღეს ხედავთ რას, აი ზოგადად რო შევხედოთ, ან პოლიტიკო ოპოზიციაში ხედავთ არაერთი ოპოზიციური, ესე ვთქვათ, რაღაც აი ყოფილი ნაციონალური მოძრაობის, ესე ვთქვათ, შემადგენლები, ისინი ცდილობენ, რომ რაღაცნაირად დისტანცირება მოახდინონ ნაციონალური მოძრაობის. კი, საჯარო გამიჯნები მიმდინარეობს და თქვენი აზრით ყოფილი ნაციონალური, ყოფილი ნაციონალი არ არსებობს? Რა თქმა უნდა, ეს ამას საზოგადოება არ დაიჯერებს. ეხლა ვინ დაიჯერებს იმას, რომ ნიკა გვარამია არ არის დღეს თავისი იდეოლოგიით და პოლიტიკური მენტალობით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ხო? ეს ყველაფერი არის ფარსი. ხო, თუნდაც ნიკა გვარამიას ხრიდან, სხვების ხრიდანაც, ხო, მიზანი ყველაფერს ამაქვს, ამას აქვს ერთი, რომ რაღაცნაირად იქნება ეს ბარიერი გადალახონ და რაღაც ელემენტარულ რაღაც მიღწევა ქონდეთ არჩევნო შედეგებიდან გამომდინარე. მაგრამ ეს ყველა კარგად ხდება იმას, რომ რაღაცნაირი დისტანცირებაც არ უნდა მოახდინონ ნებისმიერ წამს, როდესაც საჭირო იქნება ისინი ერთი ფანჩატურის ქვეშ გაერთიანდებიან და როგორც ერთი პოლიტიკური ჯგუფი ისე წარმოშდებიან, ხო? Ანუ არაფერი ახალი არ არის. რამდენი ასეთი შემთხვევა ქონია და გვინახია მანამდე, ხო? აი რომელი ერთი ავიღოთ, გიორგი ვაშაძე რამდენჯერ დატოვა ნაციონალური მოძრაობა და რამდენჯერ დაბრუნდა უკან, ამას ბევრჯერ, ხო, საკმაოდ. ანუ ესეთი სცენარები ბევრი გვინახია პოლიტიკურად, როცა ჭირდებათ იტყვიან, რომ ასე ვთქვათ, ემიჯნებიან ნაციონალურ მოძრაობას, მეორე დღეს ისევ ერთი კონგრესის ქვეშ აღმოჩნდებიან. Ანუ რეალურად ეს არის მაინც
ერთი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა და ეს საზოგადოების შეცდომაში შეყვანა ვერ მოხერხდება. Ერთი მხრივ რაღაც შეურაცხყოფელიც კი არის, როდესაც აი ესე ცდილობ საზოგადოება შეცდომაში შეიყვანო, მაგრამ უსუსური მცდელობა იქნება ესა, როგორც აქამდეც წინა არჩევნების დროსაც ხო მსგავსი შემთხვევები არაერთი ყოფილა და მსგავსი მოცემულობა, მაგრამ საბოლოო ჯამში საზოგადოება სწორ დასკვნებს აკეთებს და არჩევანიც რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში სწორი გაკეთდება. Da, ეს როტაცია, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ეს თქვენ, ნუ თქვენი გადასახედიდან ცხადია, ოპოზიციას კიდევ უფრო გაურთულებს ამ მდგომარეობას, მაგრამ ოპოზიციის მხრიდან ცოტა სხვანაირად უყურებენ ამ საკითხს, ისინი ფიქრობენ, რომ პირიქით მათთვის სასარგებლოა, რა პასუხი ექნებათ მათთვის? Nu, să se zicoți chiar, să crezi că unde, tu care vine să armoțnos, Israel să debă, ca cartul o să nebă și că parte așa, da trebuie vizina Ivan Ișulis politica și da vreun nebidan, tu unde ți-a es rotația romelui ce la mine din Ariu, tu care vine să armoțnos, e saris, radcma unde este opoziția. Naționalul în mozrob, colectivul naționalul în mozrob, aia se vitro de mie am astea. Nu, aia, comentarii, asta ți-o visne, ru, aia te-o, comentarii și ți-e trobat. N-am dulat de zi, tu că hoi la persi, am și ideu tavian tim marțhis, zârdis, se tu că molodini, ideu pro es debat. Hoi nu de bine, rom, es cudle bebi, ari sa bolugeam și ideu pro ca azi, reps, cartul o ținepas, politicul ritual s-a adresit, da, ideu pro ususul zgahtis mat, ho, tau ianti poziție bidan gamam din ari. Am ito, nu, la comentarii psa că te veni, sin iamas naclebi mișnă loba, ce în tuis, tau ariari, si isrom, mokme de psoret, da, mokme de pt, coernis interese bidan gamam din ari. Ai sari, marte, mi mot semul loba, ris, garșemu, ce în trei ale pta. Ta narceni, e radical uric gupebi, taxaxul național mozrov, erti șehevi, da, sin iamas leși, erti ani, ho, unebrevi, ai mati comentarii, șepasebebi, mokmedebebi, naglibat s-a interesat și ce-i. Kibatonu, ძალიან დიდი მადლობა, Gheorghe Kahiani, საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მადლობ